Kutaisi საერთაშორისო უნივერსიტეტის საგრანტო ფონდის სტუდენტებს სხვადასხვა მიმართულებით დააფინანსებს. საერთაშორისო უნივერსიტეტი ფონდს ქმნის, რომლის მიზანიც არის ხელი შეუწყოს უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობას და წახალისოს ნიჭიერი წარჩინებული სტუდენტები. ერთიანი ენოული გამოცდილებისთვის აბიტურიენტების რეგისტრაცია კი 30 აპრილს დასრულდება. რა ხდება ახალ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში, რა ფაზაშია პროცესი, ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში გავიგებთ. Kutaisis საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტების პირველ ნაკადს 2020 წელს მიიღებს, რომელიც აბიტურიენტებს მათემატიკის, კომპიუტერული მეცნიერებისა და მენეჯმენტის საბაკალავრო პროგრამებს სთავაზობს. Ამასთან უნივერსიტეტის საგრანტო ფონდს ქმნის, რომელიც საქართველოს მოქალაქე სტუდენტებს სხვადასხვა სახის დაფინანსებას სთავაზობს. Гранტის მიღება კი ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგების საფუძველზეა შესაძლებელი. Ფონდის მიზანია სტუდენტებს დაუფინანსდეთ სწავლის გადასახადი, სტუდენტური საცხოვრებლის საფასური, საუნივერსიტეტო სტიპენდია და უზრუნველყოფილი იყოს საკვებისა და სხვა ხარჯების დაფარვაც. Იმ აბიტურიენტებს, რომლებსაც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში სურთსწავლა საგანმანათლებლო პროგრამების ჩამონათვალში უნდა მიუთითონ უნივერსიტეტის კოდი 197. ჩვენ ვიმყოფებით ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის სამშენებლო მოედანზე, სადაც მიმდინარეობს უნივერსიტეტის განვითარების პირველი ფაზის ფინალური სამუშაოები. 2020 წლის შემოდგომაზე დასრულდება პირველი ფაზის შესაბამის სამუშაოები. პირველ ფაზაში მიმდინარეობს ხუთი შენობა ნაგებობის მშენებლობა, რომელიც ფაქტიურად დასრულებულია. უნივერსიტეტის ჯამური ტერიტორია მოიცავს 153 ჰექტარს, აქედან 80 ჰექტარი უკავია ენდემური ჯიშებით გაშენებულ ტყის მასივს. გარემო არის ნამდვილად უნიკალური, აბსოლუტურად ეკოლოგიურად სუფთა. სტუდენტური საცხოვრებლები გათვლილია 1000 სტუდენტზე, შესაბამისად 1000 საწოლზე, და დაკომპლექტებულია ტიპიური ოთახებით, რომელთა ფართი შეადგენს 22-დან 24 კვადრატულ მეტრამდე. 150 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე გაშენებული საუნივერსიტეტო კამპუსის მშენებლობა უკვე სრულდება. უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურა სწრაფი ტემპებით ვითარდება და მოიცავს სრულად აღჭურვილ აკადემიურ კორპუსებს, სტუდენტურ საცხოვრებლებს, ბიბლიოთეკებს, კაფეტერიებს, კეთილმოწყობილ სასპორტო და საგზაო ინფრასტრუქტურას, საერთო სამუშაო სივრცეებს, საცხოვრებლებს აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალისთვის. საუნივერსიტეტო ქალაქის განვითარება და მშენებლობა ეტაპობრივად ახალი პროექტებისა და პროგრამების დამატების პარალელურად გაგრძელდება. ჩვენ ვიმყოფებით სტუდენტთა საცხოვრებელ საცხოვრებელში, რომლის ტიპიური ოთახიც მე მინდა თქვენ გაჩვენოთ. სტუდენტების საცხოვრებელში ტიპიური ოთახის ფართი იქნება 22 კვადრატული მეტრი და იგი აღჭურვილი იქნება კომფორტის ყველა იმ ინსტრუმენტით და იმ საშუალებით, რომელიც სტუდენტს დაჭირდება სრულფასოვანი ცხოვრებისთვის და სწავლისთვის. ეს არის სამეცადინო კუთხე, კვებისთვის განკუთვნილი კუთხე, რა თქმა უნდა, საწოლი და სანკვანძი და შესაბამისი სამზარეულო. სამზარეულო აღჭურვილი არის მიკროტალური ღუმელით და ჩვეულებრივი ღუმელით. უნივერსიტეტი აღჭურვილი იქნება ულტრათანამედროვე ლაბორატორიებით, როგორც კომპიუტერულ მეცნიერებებში და ინფორმაციულ ტექნოლოგიებში, ისევე შემდეგ ფაზებში უკვე ბიოფიზიკის, ვირთული ფიზიკის, მაღალი ენერგიის ფიზიკის და ბევრი სხვა დარგის მიმართულებით და აღჭურვილი იქნება ყველაზე თანამედროვე ტექნოლოგიური მიღწევებით.